გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით თქვენ უყურებთ Liquid Dogmas, მე ვარ თამარი. დღეს ვისაუბრებთ საოცარ ამბავზე. Და ამ საოცარ ამბავს ქვია ვეფხის ტყავსნის სათაურის ახსნა. Ყველა მიცის ვეფხის ტყავსანი, ყველა ოჯახში დევს ვეფხის ტყავსნის წიგნი, თუ არ ცდები. Ასე ადრე ასე იყო, დღეს ალბათ ისევ ასე არის, დარჩა, რომ ყველა ოჯახს ვეფხის ტყავსანი სახში უდევს. Ადრე იყო, რომ ძითებში ატანდნენ, ყველა ოჯახს უნდა ახალშექმნილ ოჯახს უნდა ჰქონოდა ვეფხის ტყავსანი სახში, როგორც ასევე ბიბლია. Და მე მინდა განახოთ ეს საოცარი წიგნი, ჩემი მოძველებული ვეფხის ტყავსანი, აწერია ზედ ვეფხის ტყავსანი. ვეფხის ტყავსანი და არა ვეფხვის ტყავსანი. Რატომ ვამახვილებ ყურადღებას ამ ასობგერებზე და ამ ასობგერათა კრებულზე? Რადგან მე მინდა მოგახსენოთ, რომ ხშირად დაშვებული შეცდომა, როდესაც იძახიან, რომ ვეფხვის ტყავის მოსელი იყო თვითონ შოთა რუსთაველი და თავის თავს აიგივებს უცხო მოყვს და ასე შემდეგ, ეს არის სრული სისულე ჩემი აზრით, რადგან ვეფხვის ტყავი არასდროს არ დაუწერია დიდებულ შოთა რუსთაველს და არც არასდროს უხსენებია ვეფხვი თავის პოემაში, როგორც ასე ვეფხვის ტყავსანი. შოთა რუსთაველი თავის პოემაში მოიხსენებს თვითონ ამ ცხოველის სახელს, ვეფხვის სახელს, როგორც ავაზას და არა როგორც ვეფხვს. და მაშასადამე რას ნიშნავს ვეფხვის უკაცრავად ვეფხის ტყავსანი? თუ ვეფხის ტყავსანი არ არის დაკავშირებული ვეფხვთან, აბარასთან არის დაკავშირებული, გაისმის კითხვა. სწორედ ეს არის საკითხავი, რასთან არის დაკავშირებული სიტყვა ვეფხი და მისი მოსელი, მისი ტყავის მოსელი. მე რადგან ჩაღრმავებული ვარ ამ ჩვენი საუცხო და არაჩვეულებრივი ენის და ანბანის სივრცეში, ძალიან ადვილად შემიძლია ავხსნა, რომ ვეფხის ტყავსანი იყო ვინი ენი ფხის ტყავის მოსელი. თუ რას ნიშნავს ეს, შემიძლია ავხსნა. ჩვენ წინა ლაიფებში ვისაუბრეთ, რომ ქართული ანბანი, ასომთავრული მხედრული ანბანი, ასევე მხედრული, ასევე ასომთავრული და ასევე დამავიწყდა კიდევ რა იყო ნუსხური, მოგვითხრობს ასობგერა ინიმდე წარმოქმნის, ან ენის წარმოქმნის ამბავს, სამყაროს წარმოქმნის ამბავს. და თუ მოკლედ ვახსენებ, თუ ჩემი ლაიფები არ გაქვთ ნანახი, ჩვენ ვიცით, რომ ანი, ბანი, განი, დონი, ენი, ვინი, ზენი, თანი, ზენის და თანის შორის იყო მერვე ასობგერა. და რას მოგვითხრობს ეს ასობგერათა წყობა? ახლა კიდევ მოკლედ ახსნი, გავიმეორებ, ბოდის მოუხდი მაყურებელს, ვინც უკვე იცის, ვინც არ იცის, იმას ახსნი. ან პირველად იყო ანი, შემდეგ გამოსცა ბანი, გავიდა განზე ეს ბანი, ავიდა დონეზე, განზე, დონეზე, განი, დონი, ენი, წარმოიქმნა ენი, ვისი ენი, ანუ ვინ წარმოქმნა ენი, ზენიდან მოგვეცა ეს ენი, ზენიდან წარმოიშვა ეს ენი, მერვე და თანი, ანუ ზევიდანაც წარმოიშვა ენა და თანაც ჰქონდა ეს ზედ. ანუ ეს არის უშუალოდ პროცესი, ენის წარმოქმნის პროცესი, თანდაყოლილი და ზევიდან მოცემული. ეს ნიშნავს იმას, რომ ვეფხის ტყავსანი შესაძლებელია
აღწერდეს სწორედ ამ ვინი ენის ამბავს, ვინი ენი ფხის ამბავს, ანუ ფხა დაკავშირებული არის რაღაც ჩონჩხთან, ჩონჩხი რომელიც აგებულია ანბანის სახით. Anbani არის მხოლოდ anbani, ეს არის მთლიანად დიდი კოდი ასობგერათაც ყობისა, რომელშიც დამარხული არის, დამარხული არს ყოველივე, ანუ ქნის ენას და ამ ენაში დამარხული არს ყოველივე საიდუმლოებაი. ხო, ვიცით ეს. Და ამ ვეფხის, ანუ ვინი ენი ფხის ტყავის მფლობელი იყო შოთა რუსთაველი. Ალბათ, ანუ ხდებით რაში არის საქმე, ვეფხის ტყავს კი არ იმოსავდა შოთა რუსთაველი, არამედ უფრო მეც ვინი ენი ფხის ტყავის მფლობელი იყო, გახლდათ შოთა რუსთაველი. Ანუ შოთა რუსთაველი მე ამას მოიხსენებ როგორც ყველა მოიხსენებს სინამდვილეში, მას არ ერქვა შოთა რუსთაველი, მას ერქვა, მას შემდეგ დაერქვა შოთა, როდესაც იგი აკურთხეს იერუსალიმში ბერად აღკვეცის დროს შოთად, და რუსთაველი უკვე სხვა რამის ნიშნავს და ამას აღარ დავიწყებ ამის ჩაძიებას, რადგან მე არ ვსაუბრობ შოთა რუსთაველზე, არამედ ვსაუბრობ დღეს თავად ვეფხის ტყაოსნის სათაურზე. მიხვდით? ანუ გამოვიდა ასეთი რამ. ვეფხვი არასდროს არ იყო კავშირში ვეფხის ტყაოსანთან. დიდი შეცდომა, როდესაც ჩვენ აღწერთ, რომ ვეფხვის ტყავის მოსელი არის ეს ჩვენი ტარიელიც, ეს ჩვენი შოთა რუსთაველიც და ასე შემდეგ. ტარიელი კი არა, დაუკაცრავად უცხო მოყმე. და რაც აღწერე ის, რომ ვინ ენი ფხის ტყავის მფლობელი შოთა რუსთაველი გახლდათ, თავად პოემა გვაცნობებს ამას, რომ მან ყოველივე საიდუმლოება იცოდა იმისა, იმ ენისა, რაც ჩვენთან არის, ჩვენ ენას, ჩვენ ვფლობთ ამ ენას ქართველები, ჩვენ გვაქვს დიდი განძი, თავად შინაგანში გვაქვს დიდი განძი და ამის ამოხსნა უბრალოდ არ ვიცით. არ ვიცით, რადგან დავივიწყეთ ბევრი რამ, მარტო ის, რომ 500 არის, ასობგერა არის ამოვარდნილი ჩვენი ანბანიდან და აზრზე არ ვართ, რას ნიშნავდა ის, ნუ ძირითადი საზოგადოება აზრზე არ არის ის, რა ასობგერები დავკარგეთ და რას ნიშნავდნენ ის ასობგერები. და მინდა რომ ეს ყველაფერი ისე გავიხსენოთ, მივახციოთ იმას, რომ რას გულისხმობდა შოთა რუსთაველი ამ, ანუ ვეფხის ტყაოსნის ავტორი ამ სათაურით. და არის თუ არა ეს მართლა სიმართლესთან დაკავშირებული, რომ ვეფხის ტყაოსანი არასდროს არ უკავშირდებოდა ვეფხს? ჩემი აზრით ის ამტკიცებს თავად, რადგან ავტორი ვეფხს ცხოველის სახელს წიგში არ მოიხსენებს. მოიხსენებს ლომს, მოიხსენებს სხვა ცხოველებს ალბათ, მაგრამ არ მოიხსენებს ვეფხს. ვეფხს მოიხსენებს იგი როგორც ავაზას. ასე რომ შევთანხმდით, თუ მოგეწონათ ვიდეო, გააზიარეთ, მოიწონეთ, მომწერეთ კომენტარი. გერმანულად იტყვიან ხოლმე აბგეფარენ, ეს არის მართლა სიგიჟე, ხარ მე რაც ვისაუბრე, და თუ არა სიგიჟეები, ვერ მივახცეს შეშმარიტებას. ასე იყო, აინშტაინიც სიგიჟე ეგონათ, აინშტაინიც სიგიჟეებს საუბრობდა, იმდროინდელი საზოგადოების ეს იყო სიგიჟე, დღევანდელი საზოგადოებისთვის ეს არის ვაუ, მაგარი. ასე რომ მოიწონეთ ვიდეო, გავწერეთ მეგობრებს და მომწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ თქვენ ამაზე, ამ იდეასთან დაკავშირებით, ან ამ ახსნასთან დაკავშირებით. გელოდებით მომავალ შეხვედრამდე, მე დღეისათვის მორჩი გემშვიდობებით და იმედია შემდეგში კვლავ ასეთი გიჟური ახსნებით შემოგიერთდებით. კარგად.